კარგად ვიცი დედამიწის გარშემო 15 წლიანი ხეტიალი შემდეგ როცენ მეერმა სამოგვარტხილს საკუთარი ბიძაშვილის ოჯახში მიაგნო და ყველაზე მთავარი მისი გამკნე და მაწვილი ციპობა დროსელ მეიერის მისული მედათ წარმოსადეგი ტანადი ახალგაზრდა შობაზე უმამაზესი წითელი ხიფტა მიეცვა ნაწნავები პარიკი თითგა მამის დაკვან დუქანში და მისი ცხოვრული თავაზიანობით ბავშვებს ხელს უტევდა ამიტომაც შეარქვეს ლამაზი მაგნატურმა დროსელ მეიერმა დაუყოვნებლივ ვაცნობა დედაქალაქს რომ პლაკატუმი ნაპოვნია მეფემ თავისი ქალიშვილი და სამეფო მას აკუთვა ვინც თბილისს გატეხვას და ამით პრინცესას ხსნას შეძლებდა მეფის გამოცდის უბრალოდ ჩვენმა ახალგაზრდა დროსელ მეიერმაც გამოთქვა პრინცესა ფილიპას ნაწილი მოეწონა ხელები აღმართეს და სული სიკვდილიდან მოიოხრა ოი მე და ვიმარ გაკრიტო შენი ჩემი კრაკატუკი და ჩემი ხმარი გაახდეს ახალგაზრდა დედოფალს დროსელ მეიერი მოწიწებით მიეგება მეფემ დედოფალს პრინცესა ფილიპა თხილი კრაკატუკი აიღო პირში უსიტყვო ჩაიგდო და ნატეხება დაქცია დროსელ მეიერმა მოხერხებულად გაასუდავა გული თავდაპირველად პრინცესას მიერვა ფილიპატმა გული გადაყვა და ოი საოცრებამ შემხედავი ფოჯინა გაჩვდა მის ადგილას ადრინდელი გზეთუნახავი გაჩნდა ახალგი როცა დედოფალს თავისი ნამდვილი სახე დაუბრუნდა დროსელ მეიერს შელოთვის საბოლოო პირობა უნდა შეესრულებინა ის თავდაპირველი საბორძგების გარეშე შვიდი ნაბიჯით უნდა წასულიყო უკან ახალგაზრდა დროსელ მეიერმა გადადგა პირველი ნაბიჯი შემდეგ მეორე, შემდეგ მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და როცა ბოლო მეშვიდე ნაბიჯის გადასარბევად მარჯვენა ფეხი ასწია იატაკ ქვეშეთი და შემზარავი წივილით გამოცრა თაგურია მაცულო მართული ფეხი მას დაავიჯა და წაბორთიკდა მაგნატონას ბოცულა შემთხვევით გასმის საბოროტი თაგურია ყველა იმყოფი თავზარდაცებული უცხედა როგორ იწყებოდა მომარტავი თაგურია და როგორ გადადიოდა მისი ბოროტება სიცოცხლიდან სიკვდილის მგზავრობაში ასე საბედისწერო დასრულდა მისი სიავე მაგრამ ეს უნდა იყო ყოველივე იმწამსო სასახლის დიდაბაში მოულოდნელი ტრაგედია გათამაშდა თაგურია სიკვდილიდან სულ რაღაც რამდენიმე წამში ლამაზი ჯაბუკი ისეთივე სიმაღლით გადაიქცა როგორიც მანამდე პრინცესა პირლიპატი იყო თოჯინის ის სხეულს უზარმაზარი უფორმო თავი წლიწ ეკავა ფართოდ დაეჭრიდა თვალები და უშნო მოგელებული პირი ყურებამდე გაქვეწოდა ეს იყო თაგურია სიკვდილის წინა წევა მოგოდებული ჭაბუკის დრამა ყველას დაავიწყა პრინცესა მეფეს პირობაში აღზენა ახალგაზრდა გმირი ფილიპატან მიიყვანეს მაგრამ როცა პრინცესამ მისი გარეგნობა იხილა ხელები თვალებზე აიფარა და ხმამაღლა დაიკიმლა გაეთრიე მოსწორდი აქედან შენ სასიცხელო მაგნატონამ და მაგნატონა საბოლოოდ განდევნეს მეფის დიდებული სასახლიდანაც და ფილიპატისამ ცხოვრები დაწვა ხედი სამწერელმა ვარსკვლავ ფიცრულმა კი ასეთი რამ იწინასწარ მეტყველა მაგნატონას სიმახინჯე მხოლოდ მაშინ გაქრება თუ თაგურია ზღვაში მისი ხელისგან დაეცემა დათო სიმახინჯის მიუხედავად მას რომელიმე შვედიელი ქალბატონი შეიბარებს ესეც საბარი გერგეთ თილზე სახელად კრაკატუკი